გამარჯობა. Მე ელენა ვარ და დღეს TIB-ის დაზღვევის ინოვაციური სერვისის შესახებ მოგიყვები. Logista კონტეინერების დაზღვევის ახალი სრულიად ციფრული პლატფორმაა და საზღვაო ხაზებსა და ფორვარდერებს შორის მნიშვნელოვანი პროცესების გადაწყვეტას ერთ სივრცეში სადაზღვაო აგენტის ჩართულობის გარეშე გთავაზობს. Პლატფორმის საშუალებით საზღვაო ხაზებსა და ფორვარდერებს შესაძლებლობა აქვთ საჭირო დოკუმენტაცია სწრაფად და მარტივად ონლაინ გააფორმონ, გაიმარტივონ ცხოვრება და დაზოგონ ყველაზე მნიშვნელოვანი რესურსი დრო. Logista Forwarder კომპანიებს საშუალებას აძლევს სრულიად ციფრულად განახორციელონ სადაზღვაო პოლისის გამოწერა, სადაზღვაო პრემიის გადახდა, ინვოისების გენერირებას, სადაზღვაო პოლისების ანულირებას თუ რეპორტების მიღებას. Როგორც ხედავ, უკვე შესაძლებელია სხვადასხვა დროსა და სივრცეში გაბნეული პროცესები ერთი ვებგვერდიდან, ანუ ერთი სივრციდან მარტივად, შენთვის სასურველ დროს მართო. ისიც გაითვალისწინე, რომ სადაზღვაო პოლისის გამოსაწერად მხოლოდ 17 წამი დაგჭირდება და საზღვაო ხაზის დასტურსაც რამდენიმე წუთში მეილზე მიიღებ.